მოგესალმებით, დადგა ის დრო, როდესაც ჩვენ Samsung-ის ახალ პრემიუმ კლასის ტაბზე უნდა ვისაუბროთ. ბრენდმა ცოტა ხნის წინ ტაბების S სერიას ახალი მოდელები Galaxy Tab S8, S8 Plus და S8 Ultra შემატა. Tab S8 სერიის მოდელები ინოვაციითა და მახასიათებლებით Android ტაბებში პირველობას არ თმობს. დღევანდელ ეპიზოდში ჩვენი ფოკუსი მოდელი Tab S8 Plus იქნება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ახალი სერიის ოქროს შუალედია. დეტალურად გავეცნობით არსებულ სიახლეებს, ერთად გავერკვევით ფუნქციებში და შევაჯამებთ რამდენად დღის ამ ახალი ტაბის შეძენა. სანამ ტექნიკურ დეტალებზე გადავალ, ტრადიციულად მოცემულ სერიაზე მოკლე შესავალს გავაკეთებ. Samsung-ის სმარტფონების მსგავსად ტაბებშიც რამდენიმე სერიას გვთავაზობს. Tab S სერია ყველაზე მაღალი კლასია, რომელიც მასალების ხარისხით, მახასიათებლების სიძლიერით, გამორჩეული S Pen-ის მხარდაჭერითა და აქედან გამომდინარე შედარებით მაღალი ფასით გამოირჩევა. წინა მოდელები Tab S სერიისგან ბოლოს 2020 წელს ვიღილეთ და ორწლიანი პაუზის შემდეგ ახალ ტაბებში ბევრი სიახლეობ. თვალში პირველი დიზაინი გვხვდება, მოდელი წინა სერიასთან შედარებით უფრო თხელი და მსუბუქია, რაც შესაბამისად ამარტივებს ხელში ჭერას. ახალი ტაბების კორპუსი ბრონირებული ალუმინის შენადნობისგანაა დამზადებული, რაც შეხების დროსაც კი იგრძნობა. ეს მასალა წინა მოდელებთან შედარებით 33% მეტ სიმყარეს უზრუნველყოფს და ახალ ტაბს კიდევ უფრო გამძლეს ხდის. Selfie-ს კამერა ამჯერად სიგანეზეა მოთავსებული, რითიც ლეპტოპის დიზაინს გვაგონებს. უკანა მხარეს კი გვაქვს კამერასთან გაერთიანებული მაგნიტური პანელი, ეს ფენის დასამუხტად. Stylus-ი ყველა ტაბს შეფუთვაში მოყვება, მის ფუნქციებზე მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრებ. გარდა ამისა, შემცირებულია ეკრანის ჩარჩოც, როგორც ხედავთ, რაც დისპლეის სიდიდეს კიდევ უფრო კარგად აჩენს. როგორც smartphone-ების, ისე ტაბების შემთხვევაშიც აღარ გვაქვს ყურსასმენების პორტი, რაც ბევრისთვის მაინც და მაინც ასიამოვნო სიახლე არ არის. კორპუსის ერთ მხარეს micro SD და 5G სლოტი გვაქვს, მეორე მხარეს კი ხმის მარეგულირებელი და ლოქის ღილაკი. ახალი სერიის მთავარი ღირსება ეკრანია. თქვენს წინაშია 12.4-ინჩიანი 120Hz-იანი Super AMOLED ეკრანი. დისპლეის ტიპი, ზომა და გამოსახულების განახლების სიჩქარე ერთმანეთთან იდეალურ თანწყობაშია. მოდელებს შორის განსხვავება მხოლოდ კორპუსის სისქეში, ეკრანის ზომასა და ტიპშია. ყველაზე დიდი Tab S8 Ultra-ს ეკრანია, ყველაზე პატარა კი Galaxy Tab S8-ს ეკრანი, რომელიც წინა ორი მოდელისგან განსხვავებით LCD LTPS ტიპისაა. რაც შეეხება კონკრეტულად Plus მოდელებს, მისი Super AMOLED ეკრანი სტანდარტული ეკრანებისგან განსხვავებით უფრო მაღალი სიმკვეთრით, კონტრასტული რეალისტური სურათითა და გამოსახულების დინამიურობით გამოირჩევა, რასაც ასევე ეხმარება 120Hz-იანი გამოსახულების განახლების სიჩქარე. ეკრანის რეზოლუცია 2K გაფართოებისაა, ეს მონაცემები იდეალურია ნებისმიერი ჟანრის ფილმის აყურებლად, შეუფერხებელი და სასიამოვნო ინტერფეისში ნავიგაციისთვის, სტილუსით ხატვისთვის, სოციალური ქსელების ფიდის თვალიერებისთვის და მდიდარი გრაფიკის მქონე თამაშების თამაშისთვის. კიდევ უფრო კარგი გამოცდილებისთვის ეკრანს ზურგს სტერეოდინამიკები უმაგრებს Dolby Atmos-ის მხარდაჭერით, რომლებიც კორპუსის 4-ვე კუთხეშია მოთავსებული. თუკი ონლაინ შეხვედრებზე დასწრება, ხშირად გიწევთ Samsung-ის ტაბის კამერა, პროცესს კიდევ უფრო გაგიმარტივებთ. 12-მეგაფიქსელიანი selfie-ს კამერას 120 გრადუსიანი ხედვის კუთხე აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ კადრში ერთზე მეტი ადამიანი იდეალურად გამოჩნდება. იმისთვის, რომ შეხვედრებზე თქვენი დასწრება კიდევ უფრო კომფორტული გახდეს, Samsung-მა ტაბლეტს 3 მიკროფონი დაამატა, რომლებიც მაღალი ხარისხით გადმოსცემენ ხმას და რომელთა მეშვეობითაც არასასურველი ხმის ჩახშობაა შესაძლებელი. კამერა ავტომატურად დაზუმებს, ან ფოკუსში მოაქცევს მოსაუბრეს და თქვენს შეხვედრებს საუკეთესო ხარისხით უზრუნველყოფს. რაც შეეხება მთავარ კამერას, მთავარი კამერა 13-მეგაპიქსელიანია და 2 ხედვის კუთხე აქვს, ფართო და ультраგანიერი. პლანშეტის კვალობაზე ფოტო გადაღება საკმაოდ მაღალი ხარისხისაა და სასურველი მოგონებების აღბეჭდაში დაგვეხმარება. პროცესორი წინა 2020 წლის სერიასთან შედარებით გაუმჯობესებულია. Samsung-ის S სერიის 3-ვე მოდელში ახალი თაობის 4 ნანომეტრიანი Snapdragon 8 Gen 1 არის გამოყენებული. ახალ პროცესორს მცირე დროში უფრო მეტი გამოთვლითი ოპერაციის შესრულება და გრაფიკული სახის ინფორმაციის გადამუშავება შეუძლია. მუშაობისას ტაბი არ ხურდება და ყველა დავალებას უმოკლეს დროში ართმევს თავს. თუკი ტაბლეტში დიდი მოცულობის დოკუმენტებს იწერთ და მას
თამაშებისთვისაც იყენებ, ამ მონაცემების პროცესორი საუკეთესო ვარიანტია. ტაბი Android 12-სა და Samsung-ის საფირმო სისტემაზე მუშაობს, რაც ყველა უახლესი აპდეიტის გამოცდის საშუალებას გაძლევს. რაც შეეხება მეხსიერებას, შიდა მეხსიერება მოცემულ მოდელში 128 GB-ია, ოპერატიული კი 8 GB. კონკრეტულად ტაბ S8+ ელემენტის მოცულობა 1450 mAh-ია, რომელიც 14 საათიანი მუშაობის პირობებში კარგად ძლებს. მისი დამუხტვა 45 ვატიანი დამტენითაა შესაძლებელი, რომლის დახმარებითაც ელემენტი 100%-მდე 90 წუთში ივსება. თუმცა შეფუთვაში დენის ადაპტერი სამწუხაროდ არ მოყვება. Galaxy Tab S8+ იდეალურია საქმიანი ადამიანებისთვის, მისი განახლებული ფუნქციები კიდევ უფრო ამარტივებს multitasking-ს და საშუალებას გვაძლევს რამდენიმე საქმე ერთდროულად გავაკეთოთ. ტაბი ფაქტობრივად 2:1-ია. Samsung Dex-ის დახმარებით მისი გარდაქმნა დესკტოპის ინტერფეისადაა შესაძლებელი და თუ თან კლავიატურასაც ფლობთ, S8+ ფაქტობრივად პატარა ნოუთბუქად იქცევა. S Pen-ი, რომლის დაყოვნების დრო ძალიან დაბალია, იდეალური დამხმარეა მათთვის, ვისაც ტაბი სამუშაოსთვის სჭირდება. მისი მეშვეობით მარტივია ინტერფეისში ნავიგაცია, ნოუთების წერა, დოკუმენტების მონიშვნა, ჩანახატების გაკეთება, ტექსტის დამუშავება, თარგმნა. იგი იდეალურია დიზაინერებისთვის, ილუსტრატორებისთვის და არქიტექტორებისთვის, რომლებიც კარგ სახატებს ტაბს ეძებენ. გარდა ყველა ჩამოთვლელისა, იგი სხვადასხვა დისტანციური ბრძანებების მიცემაშიც გვეხმარება და ამით კიდევ უფრო მულტიფუნქციური ხდება. დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრეთ ყველა იმ სიახლეზე, რასაც Samsung Galaxy Tab S8+ გვთავაზობს. ერთად დავრწმუნდით, რომ თავისი მახასიათებლებიდან გამომდინარე, ტაბი კარგი არჩევანი იქნება მათთვის, ვინც ტექნიკას ძირითადად მუშაობისთვის, შემოქმედებისთვის ან სწავლისთვის იყენებს. მოცემული მოდელი ახალი სერიის ღირსეული წარმომადგენელია. მოსახერხებელი Dex ფუნქცია, უმაღლესი ხარისხის ეკრანი, სწრაფი სტილუსი და ძლიერი პროცესორი ნებისმიერი ტიპის ადამიანის მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. თუ კი ფლაგმანური Android ტაბის შეძენას აპირებთ და ქსუთ არჩევანი Samsung-ზე გააჩეროთ, ახალი Tab S-ი იდეალური ვარიანტია. ხელმისაწვდომი ფერების, დეტალური ტექნიკური მახასიათებლებისა და ფასის სანახავად კი ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე შემდეგ ეპიზოდამდე გემშვიდობებით, დროებით.